ხო და ტარანტინო მიყვარს ძალიან, მაგის ფილმები, თვითონ ტარანტინო არ მევასება, იმიტომ რომ აი მაგის ინტერვიუები პროსტა რაც მაქვს ნანახი, ანუ რაღაცნაირი ჩოკნუტი ტიპია კი, არის, თვითონაც ამბობს. ხო, რო იცის, გამოღამებული გაქვს მაგის სიცილის მანერა. რაღაცნაირი. აი ესე, ანუ აქ იღიმის, მაგრამ თვალები აქვს მკვდარი რა. და აი ვერ ვამუღამებ, გონია რომ რობოტია. რო ლაპარაკობს ჰაერი რო არ ყოფნის. ხო, ასეთებს რო აკეთებს. შიზოიდია რა. მაგრამ უხდება თავის პროფესიას თვითონ ხვდება მაგას. ერთ პოდკასტში ამბობს, რომ ტრავოლტასთან მე ძალიან ახლოს ვარ რა, Pulp Fiction-ის მერე ძალიან მეგობრობ რა და ერთხელ მამა გარდაეცვალა თუ ნუ ერთხელ ხდება შვილი, ხო და ეს ცნობილ რადიოწამყვანს მიყავს ეგ პოდკასტი დამავიწყდა სახელი, ნუ რადიო გადაცემა. კითხა რომ ანუ შენ რა ქენიო დაურეკე უთხარ, არ ვიყავი იქ რომ მაგ დროსო რა, ეს ტარანტინო ეს ეუნება ეკითხება შენ რა ქენი მაგ დროსო, ანუ როგორ ის ქენი, როგორ გაიზიარე, უთანაგრძნე რამე. არა მე ემოციურად დასრული ადამიანი არ ვარო და არც დამირეკე არ 40 წლის კაცი ამბობს. ხო, 40 წლის კაცში, კი არა და ეხა უკვე 60 წლის კაცში არის 10 წლის ბიჭი რა. და მაგის ეგეთი ბავშვური მიდგომა უხდება კაკრას მაგის ფილმებს რა. კი, მაგრამ მაგის ფილმებში ძალიან იგრძნობა, რომ ეს ადამიანი ესეთი მაღალი IQ აქვს. ძალიან, კი. ხო, ეგ მაღალი IQ-ს ტიპებს ხო ახასიათებთ ეგ. აუტისტია რა შეგვიძლია დავ ცოტათი რაღაც სპექტრში აუტისტი არის ალბათ.